ბრძოლას. დაიწყო. შეახეს ხელთათმანები ერთმანეთს. შეახეს ოღონდ აგრესიულად პირდაპირ ჩუბით დაიწყეს შეხება. ორივეს ეჩქარება ბრძოლის დასრულება და გამარჯვების მოპოვება დაგეთანხმები გია. ცენტრი უჭირავს. ეს მებრძოლს სანდროს კარგად იმუშავა უხლებით. სანდროს უჭირავს ცენტრი. ეძებს კარგ მომენტს. როდესაც აფეთქდება. სწორ მომენტს. ჩაყვით აქ დარტყმის ქვეშ, თუმცა რაფაელ კლინჩი კარგად მუშაობს სხვათა შორის, მაგრამ აი გადაიყვანა მიწაზე სანდრო. აქ უკვე მისი სამფლობელო უფრო არის. მოინადირა. ნახოთ აქედან რა გაგრძელება იქნება ამ ჩავლებას. ჯერჯერობით კარგად არ უჭირავს, მაგრამ თავის მუხლი პირდაპირ არჩევნა რა ხო სტრაიკინგებში გადაიყვანა ეს თავის კლინჩი მოპოვებული. ლოუკის დაჭერი. კაი რეაქცია აქვს. რაფაელს ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა. ჯები შეახვედრა სანდროს. გაიცნეს ერთმანეთი, ასე ვთქვათ, პირველ წუთში და ეხლა ცოტა უფრო ფრთხილად მეუდგნენ შერკიდებებს. დაუჭირა ლოუკიკი. თუმცა ვერ მოახერხა გადაეყვანა ტეიქდაუნს. ტეიქდაუნის მცდელობად ეს ყველაფერი. დაყვეცადა ეკუკუის სტილში. ძალიან ეფექტურია ეს მოთხოვნა. და ძალიან მტკივნეულიც არის, როდესაც ის მიზანს აღწევს. 100%. ეკუკუის შემთხვევაში კანის გაჭრის 100%-იან შედეგს დებდა. აქ მუხლები კლინჩი. ორივეს მოსწონს აშკარად კლინჩი ყოფნა, ორივე აქტიურად მუშაობს. მორიგი დაყვეცს აიცილა. ეს ობლიკი იყო თითქოს. ოდ პირდაპირ. დაბლ ტეიქდაუნი. ძალიან კარგი ტეიქდაუნი სანდროს. აქ უნდა შეუკრას ფეხები, რადგან ძალიან ათლეტური და მოქნილი არის ფრანგი მებრძოლი. так, საერთოდ აი ფულ მაუნტზე იყო, ეხლა გადავიდა, დგება თითქოს რაფაელი, მაგრამ არა, კარგად მუშაობს სანდრო. ტეიქდაუნების პასუხი ჯერჯერობით არ აქვს მის ოპონენტს რაფაელს. თუმცა ძალიან გაუჭირდება სანდროს რაფაელის მიწაზე გაკონტროლება, თავისი გრძელი კიდურებიდან გამომდინარე, ის ძალიან მოქნილია და მისი მიწაზე დაფიქსირება ძალიან რთულია. ამარტივებს შედაობის პროცესს ნამდვილად. მისთვის კი ძალიან ჰედკიკი, მაგრამ დაიჭირა რაფაელმა ძალიან უცნაური ფეხი მოუცურდა სანდროს და საყრდენი გაუცურდა კი და ამიტომ სისტრაფეც და სიზუსტეც დაეკარგა მის დარტყმას. აქ კრუსიფიქსზე ცდილობს გადავიდეს რაფაელი. რამდენად მიცემს ამის შესაძლებლობას სანდრო? გონია სანდრო მიცეს მაგის საშუალება. არჩია რაფაელმა რომ მიწაზე გაეგრძელებინათ. საინტერესო გადაწყვეტილება არის. და პიროვერჰენდიცა და თუმცა ბლოკში გადის ხოლმე და სპინინგ ელბო წარმატებული აქედან ზურგი შეიძლება დაუიღო რაფაელმა. ხელების ომი საინტერესო არის, მაგრამ არა შემოტრიალდება აქ და გარდში აღმოჩნდება სანდრო. კი ბატონო. მე მგონი რაფაელი არჩევს ადგომას, არ მგონია მომგებიანი იყოს ეს პოზიცია სანდრო აშკარად. როგორ კარგად იყენებს გრძელ კიდურებს რაფაელ გომა უსაფრთხო პოზიციაში გადავიდა სანდრო. შედარებით, თუმცა თუ ჯიუ-ჯიტსუს შემოგთავაზებს გომა, კანაც შეიძლება ბევრი ლამაზი საბმიშენის ხილვა. აი წინა ადგომის არჩევნიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ დიდად მიწაზე მუშაობა არ უნდა რაფაელს. კიდევ ერთი ჰედკიკის ცდელობა და ისევ ბალანსის დაკარგვა. შემხედრი ჰედკიკი რამდენად გამართლებული არის, როდესაც ასეთი სიმაღლის მებრძოლი გიტევს. ხო, ნუ რაღაც ორჯერ როცა წარუმატებელი იქნება, შეიძლება ხო, არ არის ეფექტური ამ ბრძოლისთვის ეს ჰედკიკი. კლინჩი აკონტროლებს, მუხლებით ზიანს აყენებს გომა, თუმცა კითხანს არც იქ არ აყოვნებს მეტოქეს. ვიძში აფეთქოთი, თუმცა არ არის ესეთი ზიანის მატარებელი ეს დარტყმები, რომ ბრძოლის ბედი გადაწყვიტოს ან ზიანი მიიღოს. დაღლილი მეჩვენება სანდრო.
ნუ აქტიური რაუნდი კი იყო, რა თქმა უნდა დაიღლებოდა. მაგრამ რაღაც საჯის გამორჩეულად დაღლილი ჩანს. საჩე ჯახათან სანდრო. უშუდად ელოდებიან რაუნდის დასრულებას ორივე და პირველი რაუნდის დასასრულიც ვიხილეთ. ეგ შენიც ავსე იყო პირველი რაუნდი, ვერ გამოვარჩევ ერთ-ერთ მებრძოლს, ნუ ოდნავ უფრო ჩვენი სანდროსკენ გადავიხრებოდი, მაგრამ ნუ თანაბარი რაუნდი იყო, შეგვიძლია ვთქვა. მეტნაკლებად. რა შეგვიძლია ჩვენ დავინახოთ მეტ ენერგიაზე გამოიყურება რაფაელ ნგომა, რასაც ვერ ვიტყვით სანდროზე კამერიდან რასაც ხედავთ რა თქმა უნდა ღრმად და ანუ პირით სუნთქავს მებრძოლი ეს დაღლილობაზე მიგვითითებს მხოლოდ და მხოლოდ. ნახოთ რა დარიგებებს მიიღებს კუთხისგან როგორც ერთი ისე მეორე მებრძოლი და როგორ გადმოიტანენ ამ გეიმპლენს უშუალოდ ორთაბრძოლისას. ფაქტია ერთმანეთს ძალიან ანგარიშგასაწევ ბრძოლას თავაზობენ. ნამდვილად ეს სანდროს დაღლილობა რაც უცბად მოხდა. რა იყო კონკრეტული უცბად გამახსენდა გიგა ჭიკაცის ბრძოლა კატართან, რაღაც ეს ჰედკიკის აცილებიდან დაიწყო და უცბად კარდიოც დავარდა რაღაც დამთხევა თუ რაღაც ფენომენი არის. რეაქტიული ტეიქდაუნი მიაყოლა. ნამდვილად. მგონი ენერგიები მოიკრიდა რაუნდიდან და რაუნდამდე. შეკრას ფეხები. სანდრომ ძალიან მალე ცდილობს რომ პოზიცია გაიუმჯობესოს და სწორედ ამ დროს კარგავს პოზიციებს. რაფაელი ძალიან სხარტია და ზუსტად ეს მოქნილობას მატებს ის მისი სიგრძე. სწორედ ეს არის დებიუტანტი მებრძოლების შემთხვევაში შეცდომა, რომ ძალიან ჩქარობენ პოზიციიდან პოზიციაზე გადავიდნენ და ამ დროს ფუნდამენტს კარგავენ და ყველაფერი ახერხებენ ოპონენტები გამოსვლას ნამდვილად. ყველაფერი ახლიდან აქვს დასაწყები. ტანზე კარგად მუშაობს, სხვათა შორის ნგომა, რაც წინა რაუნდის ბოლოშიც გამოჩნდა და ეხლაც აშკარად გეიმპლენის ნაწილი, ასე ვთქვათ, არის. და რაც აისახება სანდროს კარდიოზეც. და სანდროსთვის ყველაზე კაი მიდგომა ეს არის. კლინჩი გალიასთან ცოტა რომ დაისვენოს, მოიფიქროს, რითი შეიძლება დაუპირისპიროს ეს ყველაფერი. და სწორედ მუხლების, ასე ვთქვათ, სანდრო. მუხლების გაცვლები მიდის კლინჩი და საბოლოო ჯამში გამოვიდა ნგომა გალიიდან მუხლში გარყვა. დაბლ ტეიქდაუნი წარმატებით დასრულებული პირდაპირ გალიასთან აი სწორედ ამას შეკრა. თუმცა კარგად არის. როგორც კი ეგრევე გამოვა. სივრცე მიცა პირდაპირ გამოვიდა ნგომა. ნუ ტეიქდაუნში მაინც ითვლება ეს. რა თქმა უნდა. ცუდი ნამდვილად არ არის სანდროსთვის ეს ტეიქდაუნები. თუ ვინმეს აქტივში ითვლება ეს მხოლოდ სანდროს. ნამდვილად ასე ვთქვათ. აქ შეუძლია მიაყენოს ზიანი უნდა აწევს უბრალოდ თავი და რამდენიმე ძლიერი დარტყმა უნდა გაისროლოს. ან იდაყით ან მოკლე ხელი და წარბი გაუსკდა სანდროს. გაჭრილი არის სანდრო. და თვითონ ძალიან ლამაზი spinning elbow. იდაყვი ბრუნში, მოარტყამის ოპონენტზე ჩავიდა და ბრავო, შესანიშნავად დაასრულა. აქ საიდ კონტროლში არის, ნახოთ. რა იქნება მისი გეგმა? თულმა უნდა ცდილობს გადავიდეს ალბათ ფიქრობ ყველაზე რა იქ მოახერხა მაინც რაფაელმა გამოძრომა კისერს თუ აუღებს აი საინტერესო კი აუღო თუმცა აუღო კარგად აუღო თუ არა იბრძვის და კარგად აუღო გადავიდეს ეს ფინიში არის 100%. დარციან ნინჯა ჩოუქსა შეუძლია გადავიდეს აქ კანონა დაუკონტროლოს იბრძვის ნგომა შემდეგ ასე გამოვიდა ეს მუხლი იყო თუ არა არალეგალური მგონი არ იყო მუხლებზე იყო ნგომა მე როგორც დავიდა ნგომას მხრიდან მხოლოდ სამსახიობო უნარებს პროგრავდა, რადგან ძალიან დიდი პაუზა აიღო, არ ვიცი თუ შეამჩნიე. შეიძლება და სანამ საჯი მიუთითებდა დროის გაჩერებაზე, ჩვეულებრივად ბრძოლაში იყო და როგორც კი დაინახა და შეიძლება თავში ჟესტიკულაცია არა ფიქრობ მოლოდნად დაეცა. იმედია შემოგთავაზებენ ახლა ამ მომენტის გამეორებას, რადგან საინტერესოა ეს მუხლი ჰაერში იყო თუ
მე როგორც დავინახე იყო ახლა გამეორებაში თავისთავად უფრო კარგად გამოჩნდება და ვნახოთ. საინტერესო ქულას თუ გააკლებენ, აბა ერთხელაც რო გვაჩვენენ მე მაინც მაგ მომენტში გავიყენე. მებრძოლი იყო ერთ მუხლზე და მიდიოდა ზემოთ. აგარ შეიძლება კუთხეში დადგეს, როდესაც მითითებს აძლევს საჯი, ნეიტრალურ კუთხეში უნდა დადგეს აუცილებლად, სწორედ ამისკენ მიუთითდა ბაურჯან ჯუმანოვმა. მანე არ მოხდა დაკლება. არც ქულა დააკლეს და ბრძოლა გრძელდება. არ დააკლეს ქულა, სანდროს. მებრძოლის თავს კარგად გრძნობს. ნუ შემთხვევითი იყო, შეიძლება. აჰა, გაფრთხილება მისცეს და გააგრძელეს, ძალიან ეფექტურად დაიწყო რაფაელმა. და ისე იგივე სცენარი მოისროლა შეიძლება ითქვას სანდრომ რაფაელი. ზუსტად ასეთი სტილი აქვს ისლამ მახაჩევს, კარგად გახსოვს დასტინ პორიესთან ზუსტად ასეთი ტეიქდაუნი შეასრულა. ნუ მისი როგორც თოფურიან ბრაის მიჩელი ასე. ფეხით ტეიქდაუნი კი ბატონო, ხო, ეგ უფრო ზუსტია. ზუსტი რეფერენცია. საბმიშენის რისკი აქ დიდად არ არის სანდროსგან, უბრალოდ საბმიშენი არა, უბრალოდ რაფაელის პოზიციის გაუმჯობესებისთვის ნამდვილად არ უნდა აწყობდეს გალიის მხარეს გადასვლა, რადგან ძალიან პატარა სივრცეა იქით და სწორედ ასე იქცევა ატრიალებს სანდროს გადააბიჯაკილებს. კარგი სივრცე აქ გრაუნდ ენ ფაუნდისთვის რაფაელს რამენაირად თავი უნდა დაიწრინოს, ფეხები უნდა გამოიყენოს, ამოტრიალდეს და ეგრეთ. ბრავო. ალხილა კიდურების მქონე მებრძოლს, როდესაც შენ სიტკიდან გალიდან ატრიალებ. აიჯები რაფაელისგან. ძალიან დაღლილია სანდრო უკვე აი ტეიქდაუნიც. ნახოთ თავისუფლად შეასრულებს, კარგი დეფენსი არ ქონდა, მაგრამ არა. რაფაელმა ძალიან ბევრ და ზუსტ დარტყმას უტარებს ტანში სანდროს რაფაელი, რამაც კარდიოზე აშკარად იმოქმედა. ძალიან მომზადებელი და ძალიან ნელი ტეიქდაუნის იმედზე არის და ხო, აი ეგ ზუსტად გიორგი სიჩქარე იმდენად ნელი არის რაფაელს საკმარისი მეტი დრო აქვს რეაგირებისთვის და როდესაც შანსი ეძლევა რაფაელს მძიმეს დარტყმას აყენებს სანდროს გრაუნდ ენ ფაუნდი უძლიერესი და ურთულესია სანდროსთვის თქვენ უნდა აყენებს კი დაყვებით ზიანს თუმცა არ შეედრება ამ დარტყმების ძალას და იმ შედეგს რასაც გამოიღებს რაუნდის ბოლოს თუ გაუძლო ამ რაუნდს სანდრო. აუ, ძალიან მძიმე დარტყმები მეიღო ბოლოში. ვიხილეთ 12-6-ზე იდაყვი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გახდა ლეგალური. ჩვენ და სამწუხაროდ ამ მომენტისთვის. ხო, ეს არ შეიძლება, რაც ახლა ხდება. მებრძოლის კუთხის მიერ წამოყენება და კუთხეში მიყვანა. არ არის დაშვებული, მებრძოლი თავის უნდა ადგეს აუცილებლად დასრულებული რაუნდის მერე და კუთხემდე მივიდეს. ხო, ძალიან დაღლილი არის და საინტერესო არის, ხო. ორადგილობის ეს მესამე რაუნდში ენერგიები არ ვიცი საერთოდ რის შეიძლება იყოს. პირველი რაუნდი კი ბატონო ჩავთვალოთ სანდრომ წამოიღო, მეორე რაუნდი 50-50 50-50-ზე. მაგრამ რაფაელისგან ძალიან შთამბეჭდავი იყო მეორე რაუნდი, კარგად იმუშავა. საჯები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ზიანს. ზიანი სანდროს მარჯვენა მხარეს უდიდესი ნახეთია კარზე და მარცხენა მხარეს. მაგრამ სანდროს ბევრი ტეიქდაუნები ქონდა, ეგეც გასათვალისწინებელი. ნუ ხო. ზიანი ნამდვილად გასათვალისწინებელია. სანდროსთვის სასიხარულოდ წარბის ქვედა ნაწილია გახეთქილი და შესაბამისად იქიდან წამოსული სისხლი არ ხვდება მის თვალში და მხედველობაში ხელს არ უშლის. ნუ მეტნაკლებად რა თქმა უნდა, უფრო საშიშია, როდესაც წარბის ზედა ნაწილია გახეთქილი. რადგან ჩათვალეთ მებრძოლი ერთი თვალით იბრძვის ხოლმე. ეს სწორედ ექიმისგან აინტერესებს მითითებები ჩვენს რეფერის. აგრძელებს მესამე რაუნდს. საბოლოო რაუნდი ამ ბრძოლაში. აქაც ფიქრობ თორიოს მოსაგები აქვს ეს რაუნდი და 100%. ეხლა წდება რეალურად გამარჯვებული ვინ იქნება. სანდრო უფრო შესანიშნია რომ დაღლილი არის მეტად ვიდრე რაფაელი. მაგრამ ნახოთ, ყველაფერი MMA-ია, ყველაფერი შესაძლებელია თუ იპოვა ის ერთი დარტყმა ან საბმიშენი. მოახერხა რა თქმა უნდა, ტეიქდაუნი გადაიყვანა.
აქ ფეხი შეკრა საჭირო როგორც კუთხეც აი მიუთითებდა. ახლა უნდა დაიხარჯოს თუ უნდა დაიხარჯოს სანდრო სანამ ენერგია აქვს. აქ დასვენების მომენტი არ ექნება, იმიტომ რომ როგორც კიდე ისვენებს რაფაელი როგორც სწორედ წინა რაუნდებში ძალიან კარგად აქვს ფეხი შეკრული. ფეხები შეკრული აქვს, მაგრამ აი წინაზე როგორც იყო, როგორც კი მოადუნებს, ანუ უკეთეს პოზიციაზე გადასასვლელად, როგორ მოახერხებს გაჩერებას და ჯერჯერობით გონი ახერხებს. ეხლა რამენაირად ფეხები უნდა გაუსწოროს. რაფაელ ნგომა. დინმა დამა. კალის აღმოკიდოს აქელი. და კიდე ქვევით უნდა ჩაიყვანოს და რაც შეიძლება უნდა დააწვეს რაფაელს. ამოდგა საბოლოოდ. მხოლოდ თავისი არ უნდა იყოს. რაფაელი ცენტრში ვართ, ოქტაგონის ცენტრში. პირდაპირ გაუტარა ამასობაში რაფაელ ნგომას სანდრომ. მაგიტო არის რაღაც. დაეცა დაცვის დროს დაეცა ნგომა და ჰალფგარდში ვართ. სანდრომ უკვე ეს უკეთესია სანდროს რაც უფრო შორს იქნება გალიისგან. უფრო მეტყავს ეძლევს გააჩეროს მიწაზე მეტოქე. კი, აქ ცდილობს გადააბიჯოს და საკმაოდ კაი არის, ზევიდან რო ხარ ფულგარდში. თუ ძალიან არ ფარტყავს, კარგად იცავს თავს რაფაელი. ვერ მოახერხა გადაებიჯებინა საიკონტროლში, მგონი საიკონტროლში უნდა სანდროს გადასვლა, ზუსტად არ მოჩას. იდაყვი აქ კარგი და კი, კარგად გუშაობს თან ზევიდან სანდრო ასკარად კომფორტულად ვავი და გზნობს თავს. თუ გააფრთხილებს ახლა ოქტაგონზე, შეიძლება ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს კრუსიფიქსიდან სანდრო. ნახეთ როგორ კარგად მოძრაობს რაფაელ ნგომა, არ მიცა ტოპ პოზიცია არც ერთ შემთხვევაში. არც ერთი პოზიცია სტაბილურად არ დააჭარინა, სულ მოძრაობს. დასაფასებელია ეს ნამდვილად ამ ზონისგან. და სანდროს მიუხედავად დაღლილობასა, აი ზუსტად ეს არის მებრძოლი ზურგსული გამოაჩინა ზურგსმობს რაფაელ ნგომა. აი ძალიან საშიში არის ახლა ეს რაფაელისთვის. თუ ზურგი კარგად დაუფიქსირა სანდრომ ერთი ჰუკი არის. უშტებს ის ურტყავს აქტიურ მუშაობს. ჩემი აზრით საჯი არ უნდა ჩაერთოს აქ არანაირად. მუშაობს. ხელს უკონტროლებს კარგად. ახლა მიდიოდ. ერთი ხელი კისრის ქვეშა აქ ხა თუ გაითავისუფლა მარჯვენა ხელი შეიძლება ფინიში ვნახოთ და უახლოვდებით ამ ყველაფერს ხელთათმაზე კი კარგად აქვს ხელი. კარგად აქვს ცოტა არა. აი მოუხერხებლად ეჭირა, მაგრამ კარგად აქვს მოჭერა. იმიტომ რომ ტანზე კონტროლი და კარგა სანდრო. ცუდი ადგილი იყო ეს რეალურად. თორე დამთავრებული იყო რეალურად. ყელში ქონდა კარგად გაყრილი ერთი ხელი. მეორეთი დაფიქსირებული უბრალოდ აი ეს გალიასთან ყოფნა შესაძლებლობა მიცა რაფაელს რო შედარებით მარტივად გამომძრავა. ვაუ, ფეხში ჩადის სანდრო. თუ მოახერხა გადაყვანა წუთი და 50 წამია დარჩენილი. პატარა სვიფით უნდა დაეგდო სანდროს. ეხლა უკვე დაბალანს აჩვენებს აქ რაფაელ ნგომა. კი. თუმცა კვლავ ზურგი დათმო, ერთი ჰუკი სანდრომ დააფიქსირა, ეხლა მეორე ფეხის ჩაცურება აქ მნიშვნელოვანი და მე საერთოდ შეუძლია გააფრთხილოს მეტოქე ოქტაგონზე. აი ხა უნდა დაიხარჯოს ნამდვილად სად არ აი შემოტრიალდა ზურგით გალიისკენ და ეს უკვე შეეგუა ბედს. კი. რაუნდს თმობს ეს. შეიძლება ითქვას. იდაყვი მისი დარტყმები. აი აქტიურად უნდა იყოს ახლა სანდრო რომ აი სოლიდური გამარჯვება გვაჩვენოს. კარგი იდაყვი. ჭრელი და ძალიან კარგი იდაყვები არის სანდროსთვის. მაქსიმალურად უნდა იცადოს და ზუსტად აი დარტყმები გიო ყოველთვის ხოლმე შესაძლებლობას საბმიშენებს. აქ ცდილობს ტანის სამკუთხედი აიღოს სანდრომ. შეძლებს შეძლო. მეტრაგლება კარგად უჭირავს. არ აქვს კარგად ხელი თან, მაგრამ აი მოახერხებს გონი რაღაცა ეს ჩანს აქედან რომ მოახერხებს. ჩვენებს საჩვენ კარგად არის რაფაელი. მაგრამ შეიძლება დაიძინოს. განებება შეიძლება არ უნდა არა. არა, მოახერხა რაფაელმა გამოსვლა. ისე ვიდაყვი მოკლე დისტანციიდან აი მესამე რაუნდი სრულიად დამსჯელობით სამუშაოებით წარიმართა დასაჯა ოპონენტი ნამდვილად მეორე რაუნდში რამე წარმატება თუ იხილა ძლიერესი მარჯვენა კლინჩიდან გამოსვლის დროს გააყოლა სანდრო 100% დასაჯა თავისი ოპონენტი მგონი და მესამე რაუნდით სანდრომ გაიფორმა ასე ვთქვათ გამარჯვება დასაწყისში გითხარით თვითფასო მაყურებელო
სანდროს მებრძოლი ხასიათის შესახებ და რა იყო ეს მესამე რაუნდი თუ არა მებრძოლი ხასიათი. აგებული მეორე რაუნდის შემდეგ, ბევრისთვის აგებული მეორე რაუნდის შემდეგ გამოდის მებრძოლი და ატარებს ასეთ მესამე რაუნდს. თან ისეთი დაღლილობით, რაც მეორე რაუნდის ბოლოს შენიშნებოდა სანდროს. მესამე რაუნდში თვითონ გამოცოცხლდა ეს მებრძოლმა შუბა სრულიად შეიპყრო და ძალიან დომინანტური რაუნდი მესამე გვაჩვენა და 100% ვფიქრობ, რომ გაიფორმა გამარჯვება როგორც ახალი. უყურებ ჰაილაიტებს. თუმცა დასაფასებელია ისევ იმ მომენტს მინდა დაუბრუნდე. როდესაც ეჭვი იყო არალეგალურ მუხთან დაკავშირებით, მალევე გამოასწორა სიტუაცია და მალევე დაბრუნდა ბრძოლაში, არ დაიწყო მოგონილი კივილის გაფორმება. მოგონილი არალეგალური გაფორმება უკაცრავად, რომ კივილის ვერავინ ვერ გავიგებთ, ხოლო რაფაელ მეიცის ამდენად კინეული იყო ეს დარტყმა. ვფიქრობ, კინეული იქნებოდა და ნუ ხო თვითონაც დიდი პრეტენზია ახლა შემთხვევით იყო თავისთავად. მიხვდა რომ არალეგალურ დარტყმა და არ ჩაითვლებოდა ეს, რადგან მხოლოდ ერთი მუხლი იდო მიწაზე და მიმართული იყო მებრძოლი ფეხზე ადგომისკენ. არც მეორე მუხლი ედო მიწაზე, არც ხელი. ადგომის მომენტში მიაყოლა მუხლი სანდრო. ახლა კი მოусმინეთ უკვე გადაწყვეტილებას მსაჯების. Ladies and gentlemen, after 3 rounds, we go to the judges' scorecards for decision. The judges score this contest for the winner, 28-28, 28-29, and 28-29. For the winner by unanimous decision, Sandro Vyasasin Tatanashvili. მისი ასასინის ჟესტიკულაცია, რასაც სამოყვარულო MMA-ში ხშირად გვაჩვენებდა ხოლმე, არსად არ გამქრალდა და პრო დებიუტშიც გადმოყვა სწორედ. ნამდვილად როგორც ვივარაუდეთ, მესამე რაუნდმა უკვე აჩვენა, გააფორმა გამარჯვება. უცებ სანდროს მის გუნდს სტამბეჭდავი იყო აი რაც თავარია მის მებრძოლისული, ბრძოლისუნარიანობა. სანდრო გილოცავ გამარჯვებას. რამდენად მაყოფილი ხარ შენი პერფორმანსით, მიმართე აუდიტორიას და გითხარი ორი სიტყვა. მოგესალმებით ყველას. მადლობა მობრძანებისთვის, დაფასებისთვის. ეს ჩემი დებიუტია პროფესიონალურ ბრძოლაში, ასე რომ ჯერ წინაა ყველაფერი რა. მე ხა დავიწყე პროფესიონალური სვლა კარიერა ჩემი და უფრო მეტად და მეც გავაკეთებ რომ უფრო მეტ ესე ვთქვათ გზები გავყვალო. მადლობა ყველას მობრძანებისთვის, ჩემო კარგო ქართველო ხალხო, ჩემო ხალხო გულშემატკივრობისთვის. მობრძანდით ხშირად ესეთ ლამაზ ბრძოლებზე. გავაცილოთ გამარჯვებული.